Ქალაქის მთავრობა დღეს განსხვავებულ ფორმატში შეეკრება სხდომას თბილისის მუნიციპალიტეტის სხვადასხვა სტრუქტურის თანამშრომლები დაესწრნენ, რომლებიც მერიის სამსახურებში მრავალი წელია მუშაობენ და განსაკუთრებული წვლილიც მიუძღვით. კახა კალაძემ თანამშრომლებს მრავალწლიანი მუშაობისათვის მადლობა გადაუხადა და აღნიშნა, რომ თბილისი მათ ყოველდღიურ შრომას ედგას. ფაქტიურად ბოტანიკურ ბაღში მუშად მოვედი სკოლის დამთავრების შემდეგ. Роза Бидзинашвили ботаникур бахши 57 წელია მუშაობს. რიგითი მუშადან ყველა საფეხური გაიარა. ახლა წამყვანი მეცნიერ მუშაკია და სამკურნალო მცენარეების განყოფილებას ხელმძღვანელობს. Რამდენიმე ათეული წელია ჯგუფთან ერთად როგორც სახალხო, ისე ოფიციალურ მედიცინაში აპრობირებულ მცენარეებს აგროვებს. ნაკვეთში უკვე 560-მდე ასეთი სახეობა ხარობს. Არაერთი მონოგრაფიული ნაშრომის ავტორი საზოგადოების მხრიდან მისი საქმიანობის მიმართ ინტერესს მიჩვეულია. თუმცა მადლობა რომ რომელიც დღეს თბილისის მერისგან მიიღო განსაკუთრებულად ახარებს. მოულოდნელად გვაგებინებენ, რომ შეკრება აქვს კალაძეს მერიაში. Ну, ინტერესით რა საკითხზე არ ვიცოდით. Რა თქმა უნდა, ჩვენი 4 თანამშრომელი იყო წარმოდგენილი. წავედით და მივიღეთ მადლობა. Რა თქმა უნდა, ძალიან სასიამოვნოა. ახალგაზრდა ჩვენმა მერმა, რომ გადაგწყვიტა თბილისში მოღვაწე 8 წლმოსილი ადამიანების დაფასება. ისინი საოცარი ბიოგრაფიის მქონე ადამიანები არიან. მათი ისტორიები არის უნიკალური და გამორჩეული. Роза Бидзинашвилис მსგავსად დღეს კახა კალაძემ დედაქალაქის მთავრობის განსხვავებული ფორმატის ხდომაზე თბილისის მუნიციპალიტეტის სხვადასხვა სტრუქტურის 70-ზე მეტი თანამშრომელი მიიწვია. განსხვავებული პროფესიების წარმომადგენლებმა მრავალი წლის განმავლობაში გაწეული სამაგალითო სამუშაოსთვის თბილისის მერისგან მადლობა მიიღეს. 57 წელიწადი ვიყავი დანი ნაძალადევის გარეგანათების ხელმძღვანელი. ახლა ვმუშაობ ოსტატის თანამდებობაზე. არასოდეს არ ყოფილა შეხვედრები მერიიდან. ახლა ძალიან მივესალმებით ასეთი შეხვედრებს. ძალიან კარგია. თბილისის მერიის სასწრაფო სამედიცინო დახმარების ექიმი ვარ, უფროსი ექიმი. ვმუშაობ 31 წელია ამ სამსახურში. ვემსახურები ჩვენს ქალაქს. მე მინდა ძალიან დიდი მადლობა მოვახსენო ქალაქ თბილისის მუნიციპალიტეტს. ბედნიერი ვარ, რომ მუშაობ სასახლეში. ბედნიერი ვარ, იმიტომ რომ დადიან აქ ბავშვები, რომლებსაც უყვართ კინო, უყვართ სასახლე. და კიდევ ერთი ძალიან დიდი ბედნიერება ისაა, რომ რომელ ტელევიზიაშიც არ მივალ, ყველგან პიონერ ფილმები არიან და სულ მესმის. გამარჯობა გრიშამას, გამარჯობა გრიშამას. აი ეს არის დიდი ბედნიერება პედაგოგისათვის. თბილისის მერი ამბობს, რომ თითოეული ადამიანი არის პატიოსნების, შრომის, ნიჭიერებისა და კეთილსინდისიერების მაგალითი. ყველას ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო. ჩვენ ძალიან ბევრ მნიშვნელოვან პროექტებს ხორციელებთ დედაქალაქის მასშტაბით, რითაც ამაყობს თითოეული თბილისელი, ამაყობს თითოეული ჩვენგანი და ეს ყველაფერი რა თქმა უნდა არის თქვენი დამსახურება. და ზუსტად თქვენისთანა ადამიანებზე გადის ასეთი მნიშვნელოვანი პროექტების მომზადება და შემდეგ მათი განხორციელება. თბილისის მერი მუნიციპალიტეტის სხვადასხვა სტრუქტურის სტაჟისა და დამსახურების მიხედვით გამორჩეულ თანამშრომლებს კიდევ უფრო მჭიდრო კომუნიკაციას და მათი რჩევების გათვალისწინებას დაპირდა. გამოშვებას უწყვეტს.